Litovlebi ქვეყნის ყოფილ ლიდერს ალ გირდას ბრაზაუსკას ეთხოვებიან ვილნიუსში დააკრძალვის ცერემონიაზე დასასწრებად საქართველოს პრეზიდენტი ჩავიდა. მიხეილ სააკაშვილმა სამძიმრის წიგში საკუთარი ჩანაწერის დატოვა პრეზიდენტის სასახლეში სხვა უცხოური დელეგაციებიც იმყოფებოდნენ. დააკრძალვის ცერემონიას ესტონეთისა და ლატვიის პრეზიდენტები, ასევე პოლონეთისა და უკრაინის ყოფილი ლიდერები ლეხ ვალენსა, ალექსანდრე ასნევსკი და ლეონიდ კუჩმაც დაესწრნენ. ვილნიუსში ყოფილი პრეზიდენტის გამოსათხოვებელი მესაჯი ჩატარდა დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ ქვეყნის პირველი ლიდერი ალ გირდას ბრაზაუსკასი ხანგრძლივი ავადმყოფობის შემდეგ შაბათს გარდაიცვალა. Მე მას პირადად ვიცნობდი, როდესაც პრემიერ-მინისტრი იყო. მაშინ ის უკვე ლეგენდარული პოლიტიკური ფიგურა იყო. ლიტვის დამოუკიდებლობას მოჰყვა საბჭოთა კავშირის დაშლა. ის იყო არა მარტო დამოუკიდებელი ლიტვის ფუძემდებელი, არამედ საქართველოს თავისუფლებისთვის ბრძოლის აქტიური მხარდამჭერი. ჩემთვის ცნობილია, რომ ვარდების რევოლუციამდე ის დაუკავშირდა ედუარდ შევარდნაძეს და გადადგომას თხოვა. მას არასდროს არ დაუკარგავს საქართველოსადმი ინტერესი. ამერიკის